მობრძანდით, კიდევ ერთი ლამაზი ბინა მინდა გაჩვენოთ. ეს არის 86 კვადრატული მეტრი და პირდაპირ სწრაფად გადავინაცვლებ მის აღებ სივრცეში, რადგან მე ძალიან მომწონს ეს ზადა ფერები. ზოგადად ამ ბოლო დროს ძალიან შემოყვარდა სკანდინავიური სტილი და მისი ერთ-ერთი მთავარი დამახასიათებელი ფაქტორი არის ის, რომ ხის და სხვადასხვა თეთრის ტონის კომბინაცია, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანისთვის უნდა იყოს მისაღები და გემოვნებიან სტილში, როდესაც არის გაკეთებული, ნამდვილად აღფრთოვანებას იწვევს. აქ გვაქვს ჩაშენებული მიკროტალღური, ასევე გასქურა, გასქურის ზედაპირი, რა თქმა უნდა, ასევე გამწოვი და მაცივარი. სხვათა შორის ელეგანტურ სახელურებზეც გავამახვილებდი ყურადღებას. სამზარეულო 90 გრადუსიან კუთხეს ქმნის, გვაქვს ადგილი ასევე სამუშაო სივრცისთვისაც და ვფიქრობ, რომ ძალიან კომფორტულია. გავამახვილებდი ყურადღებას ქართული ნაწარმი არის ეს არაჩვეულებრივი მაგიდა და სკამები და სხვათა შორის იგივე მაგიდა მომცრო ზომის მეორდება უკვე აქეთ მოსასვენებელ ადგილას, სადაც არაჩვეულებრივი დივანი გვხვდება და წინ ტელევიზორის კედელი. ეს პატარა პანელიც საკმაოდ კარგი გადაწყვეტილებაა ინტერიერში. მისაღებ სივრცეს აქვს ესეთი აივანი, საკმაოდ დიდი აივანი არის, ეს აივანი უერთდება ასევე ერთ საძინებელსაც და ვიტყვი რომ ვიმყოფებით ორთაჭალაში, Green City-ს კომპლექსში, რომელსაც სხვათა შორის აქვს ძალიან დიდი რეკრეაციული სივრცე, პადელის კორტები და ასე შემდეგ. გვაქვს ორი საძინებელი, ეს გახალთ პირველი საძინებელი. აქაც ღერძზე გავამახვილებდი ყურადღებას წინა ვიდეოში, როდესაც ვახსენე, სხვათა შორის ძალიან ისეთი ღელვა გამოიწვია და მითხარით, რომ არ მოგწონთ ეს ხედი, ბევრმა თქვენგანმა, ბევრსაც კი ჩემნაირად ძალიან მოგეწონათ. მე ეხლაც აღვნიშნავ, რომ ეს ხედი ბევრად მირჩევნია წინ რაიმე კორპუსის ხედს. აქეთ ძველი წერტილი, სანამ დაგემშვიდობებით, ესეთი ლამაზი და ნაზი საძინებელი ოთახიც მინდა გაჩვენოთ. 86 კვადრატული მეტრი მეცხრე სართულზე. ამ არაჩვეულებრივ კომპლექსში იყიდება, თქვენ კი აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩემი გვერდი და დამიწერეთ კომენტარებში, როგორ მოგწონთ ეს უძრავი ქონება. დროებით!.